Закария Палиашвили სახელობის ხელოვნების სკოლას რუსთავში მყოფი გერმანულ პოლონური ანსამბლები ეწვია. Ანსამბლებმა ქართულ ევროპული კლასიკისა და ფოლკლორის საღამოს ხელოვნებას არ აქვს საზღვრები ფარგლებში კონცერტი გამართეს. ღონისძიებაში ადგილობრივი გუნდი გროს ოქტეტიც მონაწილეობდა. Პროექტის მიზანია ქართველი და მსოფლიოს ხალხთა ფოლკლორული და კლასიკური ხელოვნების პოპულარიზაცია, ასევე ადგილობრივი და ევროპული კულტურის და შემოქმედებითი გამოცდილების გაზიარება. Проектис мизани არის ხელოვნებას არ აქვს საზღვრები, ქალაქ რუსთავს ეწვია გერმანიისა და პოლონეთის აკადემიური ანსამბლი ადორამოსი და დაგეგმილ ღონისძიებებში იღებენ მონაწილეობას. Აქვე მინდა აღნიშნო, რომ მადლობა გადაუხადო ქალაქ რუსთავის მერიის კულტურის სამსახურს, გაბატონ ნინო ლაცაბიძეს ღონისძიებაში გაწეული წვლილისთვის. Დღეს ახლა ჩვენ ვიმყოფებით რუსთავის პირველ სამუსიკო სკოლაში. Შესაბამისად ჩვენ გვყავს სტუმრები გერმანიიდან და პოლონეთიდან. Ასევე ჩვენ ადგილზე გვყავს ანსამბლები, ფოლკლორული ანსამბლები, რომლებიც მონაწილეობას იღებენ და დღეს არის საკმაოდ საინტერესო ღონისძიება. Ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ სტუმრებს გერმანიიდან და პოლონეთიდან, რომლებიც გუშინ 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიცხვნილ ღონისძიებაში მიიღეს მონაწილეობა და ასევე მინდა ვთქვა, რომ ზოგადად ფოლკლორი ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ მაქსიმალურად შევუწყობთ ხელს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდეს და იყოს ძალიან საინტერესო. Ასევე მათი სტუმრობა გერმანიიდან და პოლონეთიდან სამუსიკო სკოლების განვითარებისათვის არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და ამ ნაწილშიც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენ სტუმრებს.